აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან 20 წელი შესრულდა. თბილისში გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დილიდან იკრიბებიან საზოგადოების წარმომადგენლები და დაღუპულთა ოჯახის წევრები. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. სოჭი ინგირის სარკინიგზო მონაკვეთის დასაცავად აფხაზეთის ტერიტორიაზე შესულ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, ეროვნულ გვარდიას, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ვლადისლავ არძიმბას განკარგულებით შექმნილმა ეგრესოდებულმა აფხაზურმა გვარდიამ მოჩამჩირის რაიონის სოფელ ხურეისთან ცეცხლი გაუხსნა. სახელმწიფო საბჭომ სოჭი ინგირის სკინიგზის მონაკვეთის დასაცავად აფხაზეთში ეროვნული გვარდიის შეყვანის შესახებ გადაწყვეტილება აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან არძიმბასთან შეთანხმებით 11 აგვისტოს მიიღო. შეთანხმების მიუხედავად ეგრესოდებულმა აფხაზურმა გვარდიამ საქართველოს ეროვნულ გვარდიას აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაადგილებისას წინააღმდეგობა ოჩამჩირისა და გულრიფშის რაიონებში და ქალაქ სოხუმში გაუწია, რასაც აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყება მოყვა. სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. ქართული მხარის ჯერაც დაუზუსტებელი მონაცემებით აფხაზეთში 92-93 წლებში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირებისას ქართული მხრიდან 10000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა აფხაზეთიდან დევნილი 300000 ქართველი კი უსახლკაროდ დარჩა. დღეისდღე არის ტრაგედია ორი ერის, აფხაზებისა და ქართველების. დღეისდღეს განადგურდა გენოფონდი აფხაზების და ქართველების. აქ მარტო 3-4 ადამიანი იდერა, ყველა უნდა მოვიდეს და ქედი მოიხარო სამბიჩევის წინაშე. ეს არის დღე, როდესაც დაიწყო ძვა ძმათამხლები ომი, როდესაც ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე დიდი პროცენტული რაოდენობა დაიღუპა. ეს არის უბედურების დღე, ორმაგად უბედურებაა ის, რომ სამოქალაქო ომი იყო თავს მოხვეული ქვეყნისთვის, ორივე ეთნოსისთვის და მიგვაჩნია, რომ ეს დღე არ უნდა გამეორდეს. მე მგონი ის მხარეც მიხვდება, რომ ეს იყო ჩვენი კრების მიერ ინსპირირებული, ესე იგი, აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერ დაპირისპირება. ეს რაც გამაჩნდა იმ საღამოს, როდესაც დაგვიჭირეს ყველაფერი მივეც, ოღონდ შვილი არ მომიკლათმეტი, გოგონამ ჩემმა უფროსმა ქალიშვილმა გაასრო 5 წუთი და ჩვენ ტყვედ რო აგვიყვანეს 18 დღეღამე გვაწამებდნენ. აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყების 20 წლის თავთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო. ომის შედეგად დაიღუპა ათასობით და ასევე საკუთარ ქვეყანაშივე დევნილად იქცა ასეულ ათასობით ადამიანი. დემოკრატიული მოძრაობა პატივს მიაგებს ომში დაღუპულ ქართველ აფხაზ ვაჟკაცთა და იმ მშვიდობიანი თანამოქალაქის ხსოვნას, რომლებიც სიცოცხლის ფასად იცავდნენ და შეეწირნენ საკუთარ სამშობლოს, აღნიშნულია განცხადებაში. დემოკრატიული მოძრაობა იმას გამოთქვამს, რომ მოახლოეს მომავალში ქართველებსა და აფხაზებს, ქართველებსა და ოსებს შორის ნდობა აღდგება და გაძლიერდება. განცხადებაში აღნიშნულია, რომ მიხეილ სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ დიდი ხანია ამოწურეს საკუთარი რესურსი და არაფერი კეთდება მათი მხრიდან კონფლიქტების დარეგულირებისთვის.